კი, დღეს ალბათ ძალიან ისეთი კომფორტულად ვზნობდი თავს და საკმაოდ იოლად მოვიგეთ. რაც დადებითია, ბევრი ენერგია არ წაუღია ამ თამაშს, რაც კაი 2-3 დღეში ძალიან მნიშვნელოვანი თამაში ვარ, ამიტომ ძალიან დადებითად შევაფასებ ამ თამაშს და ბევრ ახალგაზრდას მიეცა დღეს საშუალება, რომ თავი გამოეჩინა. რაც ალბათ შეძლეს კიდევაც, მწვრთნელისთვისაც ძალიან კაი იყო. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ფეხბურთელი გაკლია შემდეგი თამაშისთვის, მაგრამ ვეცდებით ამ თავდაჯერება ცოტა ამ თამაშის მერე მოგვივიდა, ალბათ ახალგაზრდებისაც თავის გამოცდილება და ალბათ შემდეგი თამაშისთვის ძალიან საინტერესო თამაში ხდება. ეს ჩვენი კაი თამაშის ხარჯი ალბათ, იმიტომ რომ ძალიან იქაც კომფორტულად უნდა ვიგრძნოთ, იქაც უნდა ვეცადოთ რომ ბურთი დაიჭიროთ და მომენტები შექმნათ, იმიტომ რომ სხვანაირად დღევანდელ ფეხბურთში ძალიან გაგვიჭირდება მარტო დაცვით ფეხბურთი ალბათ და იღბალზე თამაში ალბათ არ გამოკვირა, ამიტომ ცოტა უნდა ჟარგონს ვიყოთ, ცოტა ნაგლად უნდა ვითამაშოთ და ალბათ ეს შეიძლება ეს დაგვეხმარება. უმეტეს სახალი ფეხბურთელები იმათ უფრო მეტი და თავდაჯერები და მეტი ალბათ ინდივიდუალური ტექნიკით უნდა ვითამაშოთ, იმიტომ რომ მარტო გუნდურად და პასებით არ გამოდის, ხანდახან საჯარიმოსთან ინდივიდუალური მოძრაობები გჭირდება, რაც დღეს დავინახეთ უფრო მეორე ტაიმში.